7 თვის რეზი უცხო ქვეყნის მიწაზე სიკვდილს ებრძვის. როგორ გავატანოთ ბავშვი სიკვდილს, როდესაც მის დაბადებას დედა მრავალი წელი ელოდა. უფალმა შეისმინა საბრალო ქალის ვედრება და ზეციდან ანგელოზი მოევლინა 52 წლის ასაკში. რეზი დღენაკლული დაიბადა. მისი წონა მხოლოდ 925 გრამს შეადგენდა. დაბადებისთანავე მწვავე პათოლოგიური მდგომარეობა დაფიქსირდა და სამშობიარო ბლოკიდან ბავშვი პირდაპირ რეანიმაციულ განყოფილებაში გადაიყვანეს. რეზის საშინელი დაავადება, ბრონქოპულმონალური დისპლაზია დაუდგინდა. საქართველოში მკურნალობამ არანაირი შედეგი გამოიღო. პირიქით, ბავშვის მდგომარეობა კრიტიკულად დამძიმდა. ოჯახმა ყველაფერი გაყიდა, რაც კი რამ გააჩნდათ. მომაკვდავი ბავშვი რომ საზღვარგარეთ წაეყვანათ. 7 თვის რეზის სიცოცხლე ისე ძალიან უნდა, რომ თავისი ფრიალა თვალებით შველას ითხოვს. ბავშვის სიცოცხლე დღეს 36,000 დოლარი ღირს. სიკვდილთან ბრძოლას მოვიგებთ თუ მთელი საქართველო გავერთიანდებით ზუსტად ისე, როგორც ეს ქართველებს გშვევია. სიცოცხლის წამზომი ჩართულია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..